სამგორის რაიონის ხუთბაგა ბაღში დამატებითი ჯგუფები გაიხსნა. ახალი ჯგუფები 21, 115, 163, 166 და 191 საბავშვო ბაღებში იმუშავებს. ახლად გახსნილ ჯგუფებში სააღრივლელო პროცესი 220 ბავშვმა დაიწყო, დასაქმდა 30 ადამიანი. ბაგა ბაღებში ინფრასტრუქტურა აუთვისებელი ფართების გარემონტების ხარჯზე მოეწყო. ფართების ოპტიმიზაციის ხარჯზე გამოიძებნა ეს საშუალება და დღეს 40 ოჯახს შეუძლია ატაროს ბავშვები ამ ბაღში. მიმდებარე ტერიტორიაზე კიდე არის დაახლოებით ორიამდენი მოთხოვნილება. ეს იყო ყველაზე მწვავე და ყველაზე აქტუალური, ესე ვთქვათ, მოთხოვნილება, რაც იყო მისი დაკმაყოფილების საშუალება. იხსნება 6 ახალი ჯგუფი და ჩვენ დამატებით შესაძლებლობა მოგვეცა, რომ 220 ბავშვი მიგვეღო ამ ახალი დამატებული ჯგუფების საშუალებით. რაც შეეხება სხვა რაიონებს, აღნიშნული მიმართულებითაც მიმდინარეობს სამუშაოები და თებერვლის შუა რიცხვებამდე სხვა რაიონებშიც გაიხსნება დამატებითი ჯგუფები.